მეგობრებო, ვიყოფთ ქალაქ ბამურში. ნუ ლამაზი ბესო და გიას მოწვევი, რა თქმა უნდა, უღრმესი მადლობა მათ ამისათვის. მქონდა საუბარი, მქონდა სათვისტომოს შექმნის შესახებ. და რა თქმა უნდა, აი ჩვენ და სამწუხაროდ იმ ქვეყანაში პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე, ემიგრანტების რაოდენობა იზრდება და იზრდება ყოველწუთიერად. და არიან ძალიან მძიმე სიტუაციაში, აი ძალიან მძიმე დღეში არიან. ძალიან ბევრი მინახია კარავში და ქუჩაში. და რავი, აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ სათვისტომო უნდა გავაკეთოთ, როგორც ყველას აქვს, ჩეჩენს აქვს, სომეხს აქვს, რითი ჩამორჩები კავკაზ, რუსს და ბელარუსს, ეს შრომელ ძაღლები. რავი, მეტი სოლიდარულები უნდა ვიყოთ ალბათ და რა ვიცი, საჭიროა რომ შევქმნათ და რაღაცნაირად უფრო გავძლიერდეთ ემიგრანტული მოძრაობა, არაპოლიტიკური, ყველა შეიძლება იყოს შიგნით, არ გვინდა არავითარი პოლიტიკური, აი სუფთა ჰუმანური მოსაზრები, სუფთა ქართული სულის მოსაზრები და მადლობა რომ დამეთანხმე, პირიქით ამათიდან მოდიოდა და ვეთანხმები ბატონ გოგის, რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა გავაკეთოთ სათვისტომო ქართული, ყველა ერთად გავერთიანდეთ და ვიქნებით ერთად ძლიერები. არ დაგვაუწყდეს, ერთად ვიქნებით ძლიერები. არა ცალ-ცალკე. აბა რა და მადლობა, მზადა ვარ ყველა ქალაქში ჩავიდეს ფოტოშოპს. აგამშვიდობებით მეგობრებო. გროვებით.